ჩვენ ცხოვრობ დროში, სადაც ინფორმაციის მუდმივი ნაკადი ჩვენს ყოველდღიურობას განსაზღვრავს. გვჯერა, რომ თუ კიდევ ერთ სტატიას წავიკითხავთ, კიდევ ერთ კვლევას ჩაუღრმავდებით, ან კიდევ ერთ ფაქტს დავიმახსოვრებთ, საბოლოოდ შევძლებთ სამყაროს კანონზომიერების გააზრებას და გაურკვევლობასთან უკეთ გამკლავებას. თუმცა ინფორმაციის ეს დაუსრულებელი დაგროვება ხშირად არა ჭეშმარიტებასთან დაახლოებას, არამედ მისგან დაშორების საშუალებად იქცევა. ის ქმნის ფსიქოლოგიურ მახეს, ილუზიას, რომ ცოდნის რაოდენობა აუცილებლად ნიშნავს გაგების სიღრმეს. ევოლუციურ ასტროლოგიაში რეალობის აღწერის ეს დაუცხრომელი მოთხოვნილება ტყუპების არქეტიპს უკავშირდება, რომელსაც მერკური და მესამე სახლი წარმოადგენს. ეს არქეტიპი ფუნქციურად ტვინის მარცხენა ნახევარსფეროს განასახიერებს. მისი ამოცანაა აღიქვას გარემო და მასში არსებული მრავალფეროვანი გამოცდილება და დაახარისხოს გასაგებ ფორმებად. ის აბსტრაქტულ გამოცდილებას აზრობრივ ჩარჩოებში აქცევს, ცალკეულ კატეგორიებად ყოფს და თითოეულ მათგანს სიტყვიერ იარლიქს ანიჭებს. ამ პროცესს მხოლოდ ცოდნის დაგროვება არ უდევს საფუძვლად. ხშირად ჩვენ გარემოს იმიტომ მოახარისხებთ, რომ გაგება კონტროლის განცდას გვიქმნის. როდესაც ჩვენს გარშემო არსებულ მოვლენებს ლოგიკურ სისტემებში ვათავსებთ, რეალობა უფრო პროგნოზირებადი გვეჩვენება და ამ გზით თავს ვიცავთ ქაოსისა და შემთხვევითობის შიშისგან. საფრთხე მაშინ ჩნდება, როდესაც გვავიწყდება, რომ ეს იარლიყები და ინტელექტუალური ჩარჩოები მხოლოდ ფუნქციური ინსტრუმენტებია და არა თავად რეალობა. თანდათან საკუთარ იდენტობასა და ემოციურ უსაფრთხოებას სწორედ ამ აზრობრივ კონსტრუქციებზე ვაფუძნებთ. შედეგად ნებისმიერი ინფორმაცია, რომელიც ჩვენს უკვე ჩამოყალიბებულ სურათს ეწინააღმდეგება, მხოლოდ ინტელექტუალურ გამოწვევად აღარ აღიქმება. ის შესაძლოა ჩვენი შინაგანი სტაბილურობისთვის პირდაპირ საფრთხედაც კი განვიცადოთ. ეს დინამიკა განსაკუთრებულ ინტენსივობას იძენს ადამიანებში, რომელთაც პლუტონი მესამე სახლში ყავთ. ევოლუციური ასტროლოგიის პერსპექტივიდან ეს მდებარეობა მიუთითებს წარსული გამოცდილებიდან მომდინარე ძლიერ კომპულსიურ მოთხოვნილებაზე, ინტელექტის გამუდმებით განვითარების ცოდნის დაგროვების და ინფორმაციის სიღრმისეულად გააზრებისკენ. გარეგნულად ეს ხშირად მოსვენება დაკარგულ, ჰიპერაქტიულ ცნობის მოყვარეობად ვლინდება. გონება მუდმივად გარე სამყაროსკენ მიემართება, ურთიერთობს აკვირდება, აგროვებს ახალ დეტალებს და განუწყვეტლივ ცვლის საკუთარ შინაგან მოდელებს, რათა ყოველი ახალი ფაქტი უკვე არსებულ მსოფლმხედველობაში მოათავსოს. მაგრამ ამ ყველაფრის უკან ნელ-ნელა იზრდება შიში და შფოთვა, რომ რამდენიც არ უნდა ისწავლონ, ვერასოდეს დააგროვებენ საკმარის ცოდნას იმისთვის, რომ სამყაროში საკუთარი ადგილი საბოლოოდ განსაზღვრონ და მყარად დაიმკვიდრონ. სწორედ აქ იბადება საბედისწერო პარადოქსი. ემოციური უსაფრთხოება სტაბილურ და საიმედო საყრდენს მოითხოვს, ხოლო ახალი ინფორმაციის მიღებაზე დამოკიდებული გონება საკუთარ თავს მუდმივად სწორედ იმ ცვლადებით კვებავს, რომლებიც ამ სტაბილურობას არღვევს. ყოველი ფაქტი არა მხოლოდ აფართოვებს მათ ცოდნას, არამედ აიძულებს კვლავ გადააფასონ ის, რაც მანამდე უდავო ჭეშმარიტებად მიაჩნდათ. გარდამტეხი მომენტი დგება მაშინ, როდესაც ისინი აწყდებიან ერთ ფაქტს, გამოცდილებას ან ჭეშმარიტებას, რომელიც მათ გულდასმით აგებულ სისტემაში ვერაფრით თავსდება. ის ეწინააღმდეგება მათ ორგანიზებულ ლოგიკას და უზარმაზარ ნაპრალს აჩენს იმ მენტალურ რუკაში, რომელსაც მანამდე ეყრდნობოდნენ. ამ დროს ინტელექტი იძულებული ხდება აღიაროს საკუთარი საზღვრები. რეალობის კატეგორიზებული ვერსია, რომელსაც ის ენდობოდა, არასრული ხარვეზიანი აღმოჩნდება. ეს აღმოჩენა მხოლოდ აზრობრივი დაბნეულობა არ არის. ის ღრმა ემოციურ კრიზისად გადაიქცევა, რადგან ადამიანის ფსიქოლოგიური უსაფრთხოება მთლიანად ამ ლოგიკურ კონსტრუქციაზე იყო დაფუძნებული. როდესაც სისტემა იშლება, მასთან ერთად ირყევა იდენტობა, სამყაროს აღქმა და შინაგანი ფუნდამენტიც, რომელიც ამ სისტემას ეყრდნობოდა. თავდაპირველი პანიკისას გონება პრობლემის გადაჭრას მისთვის ერთადერთი ნაცნობი გზით ცდილობს, კიდევ უფრო მეტი ინფორმაციის მოძიებით. ადამიანი გამალებით ეძებს იმ ახალ ფაქტს, განმარტებას ან დეტალს, რომელიც გაჩენილ ბზარს ამოავსებს და ძველ სისტემას კვლავ მთლიანობას დაუბრუნებს. თუმცა ინფორმაციის დამატებითი ნაკადი პრობლემას ვერ აგვარებს, პირიქით, ის კიდევ უფრო აჩქარებს უკვე დაწყებულ სტრუქტურულ დაშლას. ამას სიცარიელეში ჩავარდნის განცდა მოჰყვება, როდესაც ათასობით ფარდობით ფაქტს ერთმანეთთან უსასრულოდ მრავალფეროვანი და ხშირად ურთიერთსაწინააღმდეგო გზებით აკავშირებ, ისინი საბოლოოდ ერთმანეთს აბათილებს.
მონაცემათა უზარმაზარ მოცულობაში იკარგება გამაერთიანებელი აზრი. ადამიანი ფარდობითობის უკიდაგანო სივრცეში უსაყრდენოდ რჩება, სადაც ყოველ არგუმენტს თავისი კონტრარგუმენტი აქვს, ხოლო ცენტრი ფეხქვეშ განუწყვეტლივ იცვლის ადგილს. ეს არის საკუთარ შეზღუდვებთან გარდაუვალი შეჯახების მომენტი. ინდივიდი პირველად აწყდება მკაფიო ზღვარს იმისა, თუ რამდენი წინააღმდეგობრივი ინფორმაციის დამოუკიდებლად გადამუშავება და ერთ სისტემაში მოქცევა შეუძლია ადამიანის ინტელექტს. დამსხვრეული ლოგიკური კონსტრუქციის აღდგენა კიდევ უფრო მეტი ლოგიკის გამოყენებით უკვე შეუძლებელია. ამ პარალიზებული კრიზისიდან გამოსვლა ტვინის მარცხენა ნახევარსფეროს აკვიატებული მოქმედების წესის დათმობას და რეალობის შეცნობის სრულიად განსხვავებული, უფრო ინტუიციური და მთლიანობისკენ მიმართული გზის მიღებას მოითხოვს. გამოსავალი ტყუპების საპირისპირო არქეტიპში, მშვილდოსანში უნდა ვეძებოთ. ასტროლოგიაში მას მეცხრე სახლი და პლანეტა იუპიტერი უკავშირდება. თუ ტყუპების არქეტიპი რეალობას ცალკეულ ნაწილებად შლის, რათა თითოეული მათგანი გამოიკვლიოს, დაასათაუროს და დააკავშიროს, მშვილდოსანი საპირისპირო მიმართულებით მოძრაობს. ის დეტალების ხმაურს სცილდება, უკან იხევს და მთლიან სურათს აკვირდება. მისი მიზანი არა ყოველი ფრაგმენტის დაკვირვება, არამედ იმ ფართო, ინტუიციური და ჰოლისტიკური კანონზომიერების დანახვა, რომლებიც ამ ფრაგმენტებს ერთიან მნიშვნელობად კრავს. ამ თვალსაზრისით მშვილდოსნის არქეტიპი სიმბოლურად ტვინის მარჯვენა ნახევარსფეროს განასახიერებს, მაშინ, როდესაც მარცხენა ნახევარსფერო რეალობის იზოლირებული ნაწილების გაანალიზებითა და მათ შესახებ სუბიექტური მოსაზრებების ჩამოყალიბებით არის დაკავებული. მარჯვენა ნახევარსფერო მთლიანობას აღიქოს და უშუალოდ ეწყობა იმ უნივერსალურ ბუნებრივ პრინციპებს, რომლებიც ხილული მრავალფეროვნების მიღმა მოქმედებს. ქაოტური გონების განსაკურნებლად ინდივიდმა მისთვის ყველაზე რთული ნაბიჯი უნდა გადადგას. გააზრებულად დაადუმოს დაუცხრომელი შინაგანი დიალოგი და უარი თქვას იმ მომდევნო შემთხვევითი ფაქტის გამალებულ ძიებაზე, რომელიც თითქოს საბოლოოდ ყველაფერს ახსნის. ამ ეტაპზე შემეცნება აღარ ეფუძნება ინფორმაციის უსასრულო დაგროვებას. ის შერჩევის, გარჩევის და არსებითი ამოცნობის პროცესად იქცევა. ინფორმაცია ფრთხილად იფილტრება და გონება მხოლოდ იმას იღებს, რაც უფრო ღრმა, გამაერთიანებელ პრინციპთან თანხვედრაში მოდის. ჭეშმარიტი სიბრძნე მაშინ იბადება, როდესაც ვაცნობიერებთ, რომ უღრმესი ჭეშმარიტებები ლოგიკური ფრაგმენტების უსასრულო დახვევებით ვერ გამოვლინდება. მათი აღქმა უშუალოდ ხდება მშვიდი, გახსნილი გონებით, რომელსაც შეუძლია დეტალებისგან დროებით უკან დაიხიოს, მათ მიღმა მოქმედი კანონზომიერება დაინახოს და ნაწილებში დაკარგული მთლიანობა კვლავ აღადგინოს. დღეისათვის სულ ეს იყო. მომავალ შეხვედრამდე.